კანონპროექტი რეცესია განიმარტება როგორც ბოლო ორი კვარტლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის კვარტალთან, რომელიც 2 პროცენტული პუნქტით დაბალია გასული 10 წლის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელთან. PMCG-ის კვლევითი მიმართულების დირექტორი ლიბერტი აქჩი რეცესიის განმარტების დაზუსტებას იწონებს. ის ჩანაწერი, რომელიც ეხება კონკრეტულად რეცესიას, ფიქრობ არ არის ასეთი მტკივნეული, იქიდან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში დროებით ეკონომიკური ზრდის შეჩერების პირობებში ამბობს, რომ თავრობამ შეიძლება, რას ნიშნავს გაზარდოს დეფიციტი, ეს ნიშნავს მეტი ფული დახარჯოს, ანუ ცადოს, რომ ეკონომიკა არ შენელდეს, არ გაჩერდეს. გიორგი ხიშტოვანი იწონებს იმასაც, რომ კონკრეტდება მთავრობის ვალის დეფინიციაც, მაგრამ ფიქრობს, რომ კარგი იქნება, თუ ვალის დაანგარიშებისას სახელმწიფო საწარმოების ვალებიც იქნება გათვალისწინებული. თუმცა ყველაზე მეტი კითხვა მაინც გამონაკლისების დაშვებაზე აქვს. რაც შეეხება მეორე პუნქტს, რაც შეეხება განათლების პრიორიტიზებას, კი არსებობს რისკი, რომ მომავალ 5 წლის შემდეგ ასეთი პრიორიტეტი გახდეს სოფლის მეურნეობა, ხოლო კიდე 5 წლის შემდეგ ასეთი პრიორიტეტი გახდეს ჯანდაცვა. მაგრამ კონკრეტულ შემთხვევას თუ ავიღებთ, კი განათლებას ჭირდება მეტი ფული. და ამ კუთხით არის მცირე რისკი, რომ ჩვენ სახელმწიფო, რომელიც ძალიან ცოტა სახელმწიფოების რიაში არის, რომელიც ასეთი ტიპის ვალდებულებებს იღებს თავის თავზე და ამიტომ არის მომხიბვლელი ინვესტორებისთვის, ეს მომხიბვლელობა ცირედით შემცირდება.